გამარჯობა. დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია ჯენზი, მარიამ ვარდიაშვილთან და ელენე შუბიძესთან ერთად. მოგესალმებით, მეგობრებო, მე ელენე შუბიძე ვარ, ეს ჯენზია და ახლა უნდა გაგაცნოთ დღევანდელი რუბრიკის თემა. დღეს ჯენზიში ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემაზე, როგორც თინეიჯერებში, ასევე ყველა ადამიანში. ვფიქრობ, ყველთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მუსიკაზე და მუსიკის დანიშნულებაზე კონკრეტულად თინეიჯერების ცხოვრებაში. ბევრი საინტერესო სტუმრით, განხილვებით და რჩევებით. ამიტომ გვიყურეთ ყველაფერ. დღევანდელი ჩვენი თემა, როგორც უკვე ელენამ აღნიშნა, არის რას უსმენენ თინეიჯერები. ამასთან დაკავშირებით მოუწვიეთ რესპონდენტი ელენე ყენია, რომელიც გასცემს ჩვენ საინტერესო საკითხავს პასუხებს. ელენე, გამარჯობა. მინდა მიპასუხო კითხვაზე, რა ადგილი უჭირავს მუსიკას შენს ცხოვრებაში? ჩემთვის ცხოვრებაში მუსიკა პირველია, რადგან ბავშვობიდან მოყოლებული მუსიკასთან ბევრი მოგონებები მაკავშირებს. თუნდაც ის როდე ჩემ მასწავლი და სიმღერას, ასევე ის რო როდესაც გუნდში მღეროდი, მაგ დროს პატრიებთან ერთად შევხვდი ძველით ახალ წელს, ასევე ის რომ ჩემი სიმღერა და ჩემი ხმა გაიგო მთელმა თბილისმა, ვინც კი რადიოს იმ დღეს უსმენდა, ხომ რადიოში ვიმღერეთ. ასევე შობა მივულოცეთ რამოდენიმე ოჯახს. ასევე მქონდა კონცერტები ამ ბენდთან თუ ჯგუფთან ერთად, მოკლედ რაც უნდა იყოს. ხო, მას სხვა შორის ქვია კირიალესაც ჯგუფში დავდიოდი მე 2 წელი, მათ ერთად ძალიან ბევრი სასიამოვნო მოგონებები მაქვს. ასევე დავდიოდ გიტარაზე, მასთან ერთადაც კონცერტი მქონდა. ასევე ვფიქრობ, რომ ჩემ ცხოვრებას აზრი არ ექნებოდა მუსიკის გარეშე და ვფიქრობ, რომ სრულიად სხვანაირი პიროვნება ვიქნებოდი ის მუსიკა რო არა, რაც მე მაქვს, და ვფიქრობ, რომ მომავალში ჩემი მუსიკისადმი დამოკიდებულება არ შეიცვლება. რამდენად აღწევთ ყურადღებას ადამიანთან ურთიერთობის დროს მის მუსიკალურ გემოვნებას? ჩემთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ადამიანი იგივე მუსიკას უსმენს თუ არა, რასაც მე, რადგან მე ამას გავითვალისწინებ. ყოველთვის მნიშვნელოვანია იცოდე შენი მოსაუბრის, ასე ვთქვათ, გემოვნება ყველა სფეროში, რადგან ზოგადად ადამიანთან ლაპარაკის დროს თემა მაინც რო გქონდეთ სალაპარაკო. მე ვთქვათ, თუ ვიცი, რომ ამ ადამიანს მოსწონს თქვენ კონკრეტული ერთი ფილმი, ან მოსწონს კონკრეტული ერთი ბენდი ძალიან, მე მასთან ამ თემაზე ვილაპარაკებ. მაგრამ თუ ეს, ანუ სალაპარაკო თემა, ასე ვუწოდოთ რა უხეშად, რომ ისეთია, რომ მას მოსწონს, მაგრამ მე არ მოსწონს, მართლაც მე არ ველაპარაკებ. მაგრამ არანაირად მუსიკის და იმის გამო, რომ ანუ მას არ მოსწონს იგივე მუსიკა, რაც მე, მაგის გამო არ გავწყვეტ ურთიერთობას მასთან და მით უმეტეს არანაირად მისდამი არ ვქნები, ანუ პროვად განწყობილი, რადგან ყველა სხვადასხვა გემოვნება გვაქვს და გემოვნებაზე ზოგად დავა არც ისე ლოგიკური და არც ისე საჭიროა. რამდენად ხშირად უსმენ მუსიკას? ეს კონკრეტულად ციფრს, რა თქმა უნდა, ვერ დაგისახელებ. ერთ-ერთ რაც ამ კითხვაზე შემიძლია გითხრათ, ეს არის, რომ ძალიან ხშირად უსმენ და ვფიქრობ, რომ ეს ცუდი არ არის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. ზოგს მას შეიძლება იფიქროს, რომ ძალიან ხშირად უსმენ, მაგრამ მე ეგრე არ ვფიქრობ და ჩემთვის მუსიკა ყველაფერია და თუნდაც რომ ძალიან საშინაო ხასიათზე ვიყო, მუსიკას მაინც მოუსმენ. და სადაც არ უნდა ვიყო, როგორც არ უნდა ვიყო, მუსიკა ჩემს გვერდზე იქნება. რა ჟანრის მუსიკა მოგწონს? ეს კონკრეტული ჟანრი არ არის, რადგან ჩემს პლეილისტში შეგხვდებათ მეტალიკაც, ნუ კლასიკური როკი განსაკუთრებით ალბათ, ეხლანდელი სხვადასხვა ისეთი არტისტებიც, თანამედროვე არტისტებიც, ასევე პოპიც,
და ყველანაირი რა. ესე კონკრეტულად არ არის რა, რომ მთელი პლეილისტი ერთი ჟანრისგან შედგებოდეს. მაგრამ ვფიქრობ, ჩვენს პლეილისტში მაინც უფრო ჭარბობს კლასიკური როკი. რადგან დღეს მუსიკაზე და თინეიჯერებზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ დაგისვა კითხვა, შენი აზრით რა გავლენას ახდენს მუსიკა შენზე? და მუსიკა ახდენს ძალიან დიდ გავლენას. რადგან ამით იწყება ჩემი დღე და მასზე არის ბევრი რამე დამოკიდებული. ზოგადად ადამიანზე მოქმედებს ყველანაირი ბგერა, მაგრამ ვფიქრობ, ჩემზე განსაკუთრებით მოქმედებს ემოციურად და ვფიქრობ, ფსიქოლოგიურადაც ალბათ რაღაცაზე მაინც არის დამოკიდებული მუსიკა და ანუ ჩემთვის ახდენს ვფიქრობ დადებით გავლენას და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგიც არის, რომ ეგრეა და მაგდან გამომდინარე მუსიკაზეა ყველაფერი დამოკიდებული, როგორი დღე მექნება. ვინ არის შენი საყვარელი მომღერალი? არტისტებთან დაკავშირებით, ანუ მომღერლებთან დაკავშირებითაც ერთი კონკრეტული არ მაქვს არჩეული ყოველ შემთხვევაში ახლა. ალბათ მომავალში შეიძლება ვთქვა, რომ რაღაცა ეს ერთი მომღერალი ძალიან მიყვარს, მაგრამ მე უმეტესწილად ვფიქრობ, რომ ყველა მუსიკოსი ძალიან მიყვარს. საქმეში გამომდინარე, ჩამგეთვით სამ მათგანს, რომელიც განსაკუთრებით ახლა მომენტში მიზიდავს და მისი შემოქმედებას ძალიან მომწონს. ეს არის Labrinth, ასევე CML და ასევე David Bowie. ამ ეს სამი არის, ასე ვთქვათ, ტოპ 3 დღევანდელ დღეს. და ვფიქრობ, რომ შეიძლება საკმაოდ მალეც ასევე აქედან გამომდინარე, ეს კონკრეტულად არ შემიძლია თქვა, რომ კონკრეტულად ერთ მომღერალს უსმენ მთელი ცხოვრება. გიანა ჯვარშეიშვილი, რომელიც ჯენზის თითქმის ყველა რუბრიკაში ძალიან საინტერესო რჩევებს გვაძლევს ხოლმე, არც მუსიკასა და თინეიჯერებზე არ გამოტოვებს რჩევების მოცემის საშუალებას. ამიტომ შეგიძლიათ უსმინოთ ანა ჯვარშეიშვილს, რომელიც დამიჯერეთ ძალიან საინტერესო თქვესაუბრება. მოგესალმებით. მუსიკა არის უნიკალური სფერო, რომელიც თანაბრად შესაძლებელია აღმოჩნდეს სასიამოვნოც და ეფექტურიც. თინეიჯერებში მუსიკა ძალიან დიდ როლს თამაშობს, რადგანაც ხშირად გარდატეხის სირთულების წინაშე მარტო დარჩენილი ბავშვები სწორედ მუსიკაში პოულობენ თავშესაფარს და საკუთარი თავის გამოხატვის საშუალებას. საინტერესოა, რომ ახალგაზრდების უმეტესობა დაინტერესებული არის უფრო აქტიური მუსიკის სტილით, მაგალითად როგორც არის როკი, პოპი, რეპი, ჰიპ-ჰოპი, ელექტრომუსიკა და ასე შემდეგ. და რამდენიმე სიტყვა გითხრათ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება მეტყოლებდეს ეს თითოეული სტილი მოზარდის ფსიქოლოგიაზე, მოზარდის პიროვნებაზე. მაგალითად, კვლევარებმა დააფიქსირეს, რომ პოპის მოყვარული ადამიანები გამოირჩევიან გულწრფელობით, შრომის მოყვარეობით, მაღალი თვითშეფასებით, თუმცა კვლევარები ამბობენ, რომ ისინი განიცდიან კრეატულობის ნაკლებობას და ხშირად არიან შეწუხებული სხვადასხვა რაიმის გამო. ჰიპ-ჰოპის და რეპის მოყვარულების შესახებ მკვლევარები ამბობენ, რომ ისინი არიან ძალიან კონტაქტურები და აქვთ საკმაოდ მაღალი თვითშეფასების განცდა. რაც შეეხება როკის და მძიმე მეტალის მოყვარულებს, ისინი არ ღვევენ სტერეოტიპებს, რომლის მიხედვით საკმაოდ მძიმე ხასიათის და აგრესიული ხასიათის მატარებლები უნდა იყვნენ. სინამდვილეში ისინი ძალიან ფაქიზი, ნაზისობის პატრონები არიან, აქვთ ძალიან მაღალი კრეატიულობის უნარი, თუმცა უფრო მეტად საკუთარ თავში ჩაღრმავებულები არიან და განიცდიან საკმაოდ ხშირად დაბალ თვითშეფასებას. რაც შეეხება ელექტრომუსიკას, მისი მოყვარულები არიან თავაზიანი, კონდაქტორი ადამიანები და არიან ღია ნებისმიერი გამოცდილებისთვის. რა თქმა უნდა, მუსიკა ვერ განსაზღვრავს თქვენ სპირონებას, თუმცა მუსიკას შეუძლია განსაზღვროს თქვენი განწყობა. ამიტომ მიეცით საშუალება მუსიკას დაგეხმაროთ, თქვენი ყოველდღიური ცხოვრების წესში გაითვალისწინეთ, ამიტომ რომ მას შეუძლია შექმნას არა მხოლოდ განწყობა, არამედ კარგი ზეგავლენა მოახდინოს თქვენს გონებაზე, მახსოვრობაზე. მოგიწესრიგოთ ძილი და დაგეხმაროთ სტრესული სიტუაციებიდან თავის დაღწევაში. წარმატებებს გისურვებთ.